ტელევიზიის ნალოგი ხო არის აქ და ეგეც რო გააძვირეს, ეგეც ხო მაგარია ახლა. მე მგონი მარტიდან იქნება უკვე 17 ევრო და რაღაც არის მე მგონი დღეს და მარტიდან უკვე 18 და რაღაცა იქნება. ტელევიზიაში ვინც მე ვაფშე არ უყურებ გერმანულ ტელევიზიას უკვე 10 წელია. ნუ თუ YouTube-ში რაღაც თაგეშაუს რაღაცა პატარა სკეჩები გამოჩნდება, თორე ვაფშე არ უყურებ, მაგრამ ვიხდი. ვიხდი როგორც პრივატ ადამიანი და ცალკე ვიხდი როგორც ინდმეწარმე. წარმოიდგინე. რო მანქანაში ხო გაქვს რადიო, მეუბნება, ხო, მე მანქანაში რადიო, ხო, მაგალითად უნდა გადაიღო. ან ოფისი ხო გაქვს, ოფისში ხო გაქვს ტელევიზორი.